ჯობათ მოგესალმებით ეთერშია თბილისის დრო მე გახლავართ ფსიქოლოგი ლელა სტურუა და დღეს ჩვენი გადაცემის თემაა ძალიან საინტერესო თემა ჩემი აზრით ეს არის ფსიქოპატია უბრალოდ გადაცემას მინდა დავარქვა ასე აი თქვათ შეიძლება და ესე თქვათ დამეკმია ესე რომ აი როგორ ადამიანებს უნდა ვუფრთხილდეთ როგორები არიან ადამიანები რომლებიც განსაკუთრებით დიდ საფრთხეს წარმოადგენენ სხვა ადამიანებისთვის პრინციპში ნუ ჩამომართმევთ ამას გაზიარებად იმიტომ რომ ფსიქოპატები სწორედ ასეთი ადამიანები არიან და მე დღეს მინდა ვისაუბრო ხასიათის ამ ერთგვარ აშლილობაზე ეს სწორედ გახლავთ ხასიათის აშლილობა რომელიც საკმაოდ გავრცელებულია მე ვიტყოდი ესე ვთქვათ სტატისტიკურად ყოველ 10 ადამიანში ერთ ადამიანს აღინიშნება აი ამ ტიპის ხასიათის აშლილობა თუმცა ეს არ არის დაავადება ვერ ვიტყვით რომ ვთქვათ ადამიანები რომლებსაც აქვთ აი რომლებიც ფსიქოპატებად იწოდებიან და რომელთაც აქვთ აი ხასიათის ამგვარი აქცენტუაცია ისინი ნამდვილად ავად არიან ან რაღაც მკურნალობას საჭიროებენ, არა ნამდვილად არ არის ეს ასე, უბრალოდ ეს არის ხასიათობრივი აქცენტუაცია, ეს არის ხასიათის აშლილობა, რომელიც მთელი რიგი თავისებურებებით ხასიათდება. ეხლა მაყურებელ შეიძლება ამ შემთხვევაში კითხვა გაგიჩნდეთ, ხო? თითოეულ თქვენგანს, რომ ნუ თუ ასეთი ადამიანები, ანუ არსებობენ ჩვენს ირგვლივ, პრინციპში რაში გვჭირდება გაფრთხილება, ისედაც თავს დავიცავთ აი ასეთ რაღაც საშინელი თვისებების მქონე ადამიანებს არ დავუკავშირებთ ჩვენს, ანუ არ რაღაცნაირად ვერ შემოვლენ ან არ შემოვლენ ჩვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ჩვენ ამას არ დავუშვებთ. რა თქმა უნდა, ეს იქნებოდა ბევრად ადვილი, ეს ყველაფერი ასე ხდებოდეს, უბრალოდ ასე ნამდვილად არ არის და პირველი მიზეზი რის გამოც ეს ასე არ ხდება ესე მარტივად, არის ის რომ ეს ადამიანები ზოგადად გამოირჩევიან ძალიან დიდი პიროვნული ხიბლით. ეს არის პირველი და სულ ასეთი თვისება, ანუ რაც ახასიათებს ფსიქოპატ ადამიანს, არის გამოყოფილი 20 თვისება, რომელიც ამ ადამიანებს ახასიათებს და პირველი და აი ყველაზე ესე ვთქვათ, რომ რასაც მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ ზუსტად ეს არის სატყუ არა იმ ადამიანებისთვის, რომლებიც მათთან რაიმე სახის კონტაქტზე გადიან. პირველი ეს არის ის, რომ ეს ადამიანები ძალიან აი ძალიან დიდი შესაძლოა ისინი სარგებლობდნენ ძალიან დიდი მომხიბლელობით, აი პიროვნული ხიბლის გამო დიდი პოპულარობით უბრალოდ სარგებლობდნენ საზოგადოებაში იმ ადამიანთა წრეში, რომ სადაც უწევთ ურთიერთობა და ასე შემდეგ. და ზუსტად აი ეს არის ის თვისება, რის გამოც ადამიანები მათთან ურთიერთობას თავს კი არ არიდებენ პირიქით, ცდილობენ მათთან ესე ვთქვათ ეჩვენებათ საკმაოდ მომხიბლელი, საკმაოდ საინტერესო ადამიანების შტაბეჭილებას სტოვებენ და ამიტომაც მათთან ურთიერთობა საწყის ეტაპზე სულაც არ არის ესე ვთქვათ რაღაცნაირად პრობლემა და სულაც არ თვლის ადამიანი რომ ამ ადამიანს თავი უნდა აარიდოს. რა თქმა უნდა, ეს პიროვნული ხიბლი, ის რომ ისინი ბევრს საუბრობენ და სხვათა შორის მათ აქვთ ასევე უმეტეს შემთხვევაში, ხა რა თქმა უნდა, ყველა ამაში ვერ გაერთიანდება როგორც წესი, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ამ ადამიანებს აქვთ ძალიან კარგი ინტელექტი, ანუ მაღალი ინტელექტი ტუალური უნარებითაც გამოირჩევიან და თუ ფსიქოპატს აი ეს თქვათ ესე ვთქვათ ნიშნები ახასიათებს, ის რა თქმა უნდა მომხიბლელი ხდება ერთი შეხედვით ადამიანებისთვის და მასთან კონტაქტს არ გაურბიან როგორც წესი. ეს რაც შეეხებოდა თვისებას, რის გამოც მასთან ურთიერთობას იწყებდნენ, ამ ადამიანებზე ქორწინდებიან ჩვეულებრივ და ანუ ჩვეულებრივად ცხოვრობენ ჩვენს გვერდით, ესე ვთქვათ, ვერანაირად ძალიან რთულია ამ ადამიანების აი ეს დიფერენცირება, რომ აი ერთი შეხედვით ძალიან მარტივად განვასხვაოთ და გავარჩიოთ, რომ აი ეს ადამიანი არის ფსიქოპატი, ეს ადამიანი ვთქვათ არ არის. აი ძალიან ხშირად დამითანხმებით ალბათ ვთქვათ აი ტელეეკრანებიდან ისმის მსგავსი რაღაც ადამიანმა მაგალითად ჩაიდინა საშინელი დანაშაული, იქ რაღაც იყო წამების ფაქტები, იყო მკვლელობა, ნუ საშინ განსაკუთრებული სისასტიკიდან რაღაც სერიული ვთქვათ აი ესეთი მკვლელობების და როდესაც ასეთი ადამიანის ერთგვარი ფსიქოლოგიური პორტრეტის შექმნაზე არის საუბარი და როდესაც აი გამოიკითხავენ მის ახლობლებს, იგივე მეზობლებს, ნათესავებს, მესამეგობრო წრეს,
ეს ადამიანები უბრალოდ გამოთქვავენ ძალიან დიდ შოკში არიან ფაქტიურად და აღნიშნავენ რომ არა ეს ადამიანი გამორიცხულია შეუძლებელია რომ მას ეს ჩაედინა და ძალიან ხშირად საზოგადოებაც აიტაცებს ხოლმე ამ ყველაფერს და ხშირად შეიძლება ეჭვჭეპაროს ადამიანს იმაში რომ რეალურად ამ ადამიანმა ჩაედინა კი ეს დანაშაული და ხანდახან ეს სწორედ ამ ადამიანს ანუ საზოგადოებრივი აზრი იქმნება ამ ადამიანის სასარგებლოდ და ამბობენ რომ იქ ალბათ რაღაც ნუ შეცდომა დაუშვა სამართალ თუ საგამოძიებო სისტემამ თორე ეს აი შეუძლებელია ასეთ ადამიანმა ჩაედინოს მსგავსი ქმედება. და ეს ზუსტად, აი ზუსტად ეს ყველაფერი მოდის იქედან, რომ ეს ანუ ფსიქოპატი, ეს არის ადამიანი, რომელსაც ძალიან კარგად შეუძლია, ესე ვთქვათ, ადამიანებით манипуლირება. ეს კიდევ ერთი თვისება მისი, ადამიანებით манипуლირება, მან თავისი ინტელექტის და ხშირად, როგორც აღნიშნე, მაღალი ინტელექტის ფონზე ძალიან კარგად შეუძლია განსაზღვროს, სად, როგორ და აი ვთქვათ, რომელი თვისება წამოსწიოს წინ, რა, როგორ გა კეთოს ამის უნარი მას ძალიან კარგად აქვს თუმცა არსებობს სპეციალური კვლევები და მე დღეს ზუსტად ამაზე მინდა თქვენთან ვისაუბრო არსებობს სპეციალური კვლევები არსებობს არაჩვეულებრივი ციგნი რომლის ავტორიც არის კენტ კილი და რომელიც აღნიშნავს რომ აი ფსიქოპატები ესენი არიან ადამიანები სიბრალულის გარეშე სინდისის გარეშე და დანაშაულის შეგრძნების გარეშე ანუ ფაქტიურად ესენი არიან ადამიანები გრძნობების გარეშე. აი კიდევ უფრო მარტივად რომ ვთქვათ, ადამიანები გრძნობების გარეშე, უბრალოდ ეს რა თქმა უნდა არ ჩანს ესე ვთქვათ შეუიარაღებელი თვალით. თუ კარგად არ დავაკვირდებით, ეს ერთი შეხედვით არ ჩანს. იმიტომ რომ ასეთი ადამიანები ძალიან კარგად ძალიან კარგად შეუძლიათ შენიღვა და სხვადასხვაშორის ახლა მახსენდება ერთ-ერთი ფილმი, უბრალოდ სათაური არ მახსოვს ამ ფილმის, სადაც ნიკოლ კიდმანი ასრულებს მთავარ როლს, აი აქ არის უბრალოდ ფსიქოპატ ქალზე აქცენტი გაკეთებული, რომელიც ნუ იქ აი საშინელ სცენას შეესწრება, ნუ იქ ბავშვის აი ბავშვი რომელიც რაღაც ავარიაში ხვდება და აი დედა ძალიან აი საშინო მდგომარეობაშია, ფაქტიურად სრულ ისტერიაშია და ცდილობს შვილის რაღაცნაირად ესეთი ძიმე ეპიზოდია ფილმში და აი ეს კიდმანის გმირი უახლოვდება და აბსოლუტურად გაყინული მზერით აკვირდება აი ამ ქალის რეაქციას, მე მოდის სახლში და ვარჯიშობს იმისთვის რომ აი ეს თვისება რაღაცნაირად აი ხელოვნურად შექმნას, როდესაც მას დასჭირდება. ეს არის ახლა კლასიკური, ნუ მე არ ვამბობ, რომ ყველა თქვათ ფსიქოპატი არსებობს მან თქვათ ის ადამიანები, რომლებიც ძირითადად ხვდებიან ციხეებში და სტატისტიკურად დადგენილია, რომ ყოველი 4 პატიმრიდან ერთი ეს არის აუცილებლად ფსიქოპატი. და თუმცა ეს ადამიანები არ არის სავალდებულო ყოველთვის ციხეში ხვდებოდნენ, არიან აი ესეთი ყოფითი ფსიქოპატები, როგორც ჩვენ ვეძახით. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ნუ განსაკუთრებით ტრებით ესე ვთქვათ კანონსაციანი აღმდე გოქმედებებით არ გამოირჩევიან, ოღონდ მათთან ურთიერთობა და მათთან ესე ვთქვათ კომუნიკაცია ეს არის აი მეორე ადამიანისთვის ეს არის ურთულესი გამოცდა, მე ვიტყოდი აი ძალიან მძიმე ხვედრი, რომელიც მთავრდება აი ამ მეორე ადამიანის სრული ფსიქოლოგიური გამოფიტვით, ფსიქიკური გამოფიტვით, ისტერიული სიმპტომატიკის, ესე ვთქვათ, და სრული პიროვნული აშლილობით ხანდახან, როდესაც ვთქვათ, ეს ურთიერთობა წლების და ათწლეულების განმავლობაში გრძელდება. გარდა ამისა, რაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი, აი ნიშანდობლივია ფსიქოპატისთვის, ეს არის საკუთარი მნიშვნელობის გადაჭარბებული აღქმა. და რას ნიშნავს და რაში გამოიხატება ეს? ეს ადამიანები როგორც წესი, საკუთარ თავზე აქვს იმაზე ბევრად დიდი წარმოდგენა, ვიდრე რეალურად ვთქვათ, შეიძლება რამის შეიძლება წარმოადგენდნენ. თუ ვთქვათ, აი ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ გარემოში ისინი ისე შედიან და ისე ადაპტირდებიან, როგორც აი ამ სიტუაციის, ამ ვთქვათ გარემოს ბატონ პატრონები, მფლობელები ყოველთვის ცდილობენ იმის დემონსტრირებას და ხაზგასმას, რომ ისინი არიან ძალიან აი მათ ვთქვათ იციან ბევრად უფრო მეტი ვიდრე შესაძლოა იქ სხვა თუნდაც რეალურად მე ისეთ ადამიანებმა რომლებმაც რეალურად მეტი ანუ
საკმაო რაოდენობით, ესე ვთქვათ, ინფორმაცია და ცოდნა აქვს ამ სფეროში. აი ეს ადამიანები, ამ ადამიანებს ახასიათებთ ძალიან, ესე ვთქვათ, ძალიან მაღალი თვითშეფასება, ანუ საკუთარ თავს როგორც სიტუაციის ბატონ პატრონებად ასე მიიჩნევენ. აი ეს არის მათი ესე ვთქვათ, ძალიან ესეთი ნიშანდობლივი თვისება და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ისინი ადამიანებს ექცევიან როგორც ნივთებს. ესენი კიდევ ვიმეორებ, რომ ყველა თვისება, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ და რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ ფსიქოპატიის შემთხვევაში, ეს ყველა თვისება მათ, რა თქმა უნდა, აქვთ და გამოყოფილია ესეთი 20 თვისება, რომელსაც მე დღეს ვისაუბრებ, მაგრამ აი ყველა თვისებას, ესე ვთქვათ, აი წითელ ხაზად გაზდებს თვის, აი ყველა აი გამაერთიანებელი, ესე ვთქვათ, შტრიხი, როგორიც არის ადამიანის გრძნობების გარეშე. და ადამიანის გრძნობების გარეშე პრინციპში აქ ისმის ასეთი კითხვა, ძალიან ხშირად მეკითხებიან, რომ აი ეს ასეთი ადამიანი, აი როგორ ხდება ამის, ვთქვათ, აი როგორ იქნებიან ისინი ასეთად, როგორ ყალიბდებიან? მუშაობს თუ არა ფსიქოთერაპია, ვთქვათ, ან ვთქვათ, იგივე პრეპარატების მიღება შვილით თუ არა ასეთ ადამიანებს, რა არის გამოსავალი? რა შეიძლება გამოსავალზე მე ამ თავითვე მინდა ვთქვა, რომ გამოსავალი არც ისე, ასე ვთქვათ, სახარბიელო და არც ისე დამაიმედებელი ამ შემთხვევაში, როდესაც უკვე ჩვენ გვაქვს საქმე ზრდასრულ, კარგად გამოხატულ ფსიქოპატიურ აქცენტუაციასთან. ამ შემთხვევაში ანუ პროგნოზი რა გითხრათ, არც ისე დამაიმედებელია, იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, როგორც კიდევ ვიმეორებ, რომლებსაც არ აქვთ სინანულის განცდა, ისინი ყოველთვის მართლები არიან. არ არსებობს სიტუაცია, რომელშიც ანუ საკუთარ დანაშაულს ეს ადამიანები ვერასდროს, აი არასოდეს არ ხდება ისე, რომ მათ დაინახონ საკუთარი დანაშაული, აღიარონ რაღაც, ვთქვათ, იქ კრიტიკულობა საკუთარი თავის მიმართ ამ ადამიანებს არ გააჩნიეთ. შესაბამისად ისინი არანაირ, ვთქვათ, ინტერვენციებს არ მიმართავენ, რომ ვთქვათ, იქ ითხოვონ დახმარება ამ ფსიქოლოგის, ან ვთქვათ, სხვა სპეციალისტის, მსგავს რამეს ისინი არაკეთებენ, იმიტომ რომ ყველა მათი, ესე ვთქვათ, რეალობის რუკა არის ასე, ყველაფერში დამნაშავე არის სხვები. მე ყოველთვის მართალი ვარ. აი ისეთ დანაშაულებებთან დაკავშირებითაც, რომლებიც აი საკმაოდ მძიმე დანაშაულებად იქცევიან. აი როდესაც მათ ესაუბრება ადამიანი, ხანდახან აი იმდენად კარგად გაამართლებს საკუთარ აგრესიას, რომ შეიძლება თუ თქვა ადამიანი სათანადო მომზადების დონე არ აქვს, ასეთ ადამიანთან ურთიერთობა შეიძლება დაარწმუნოს იმაში, რომ მართლა სხვა ადამიანმა გამოიწვია მისი ასეთი რეაქცია და თვითონ ეს ადამიანი მენი არაფერ შეშია. ეს არის მათი ძალიან ესეთი თანდაყოლილი საფირმო ნიშანი. მათ გადააბრალონ ყველაფერი სხვა ადამიანს და ყოველთვის თითი გაიშვირონ სხვისკენ. ეს არის, ესე ვთქვათ, ესეთი საკმაოდ გამაღიზიანებელი ურთიერთობაში, განსაკუთრებით ოჯახის წევრების მიმართ ხდება ეს, ოჯახის წევრების თვის ხდება ეს განსაკუთრებით აუტანელი და ძალიან დამთრგუნველი, ხშირად ისინი მეუღლეების და ოჯახის წევრების სრულ ფსიქიკურ გამოფიტვას და ესე ვთქვათ ძალიან ცუდ მდგომარეობამდე მიყავთ, მოკლედ, თავიანთი ოჯახის წევრები და ის ადამიანები, რომლებიც ახლო კონტაქტში იმყოფებიან მათთან. პათოლოგიური ტყუილი. აი ეს არის კიდე ერთ-ერთი საფირმო ნიშანი ფსიქოპატის, ისინი ტყუებიან მუდამ. გამუდმებით. ესენი არიან ადამიანები, რომლისგანაც სიმართლის გაგება, ნუ ფაქტიურად ეს ნუ შეუძლებელია. შეიძლება, ნუ მათ აქვთ ამისთვის თავიანთი мотиваცია, თავიანთი, ესე ვთქვათ, მიზანი, რის გამოც იტყუებიან, თუმცა შეიძლება ეს გააკეთონ აბსოლუტურად мотиваციის გარეშეც და აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, გააკეთონ იმიტომ, რომ უბრალოდ გააკეთონ, რომ თქვან ტყუილი, რომ გამოიგონონ რაღაც, ნუ გააჩნია ამ შემთხვევაში უკვე ფსიქოპატს რა მიზანი აქვს ამასთან დაკავშირებით. კიდევ ერთი ძალიან სახასიათო ნიშანი მათი, ეს არის მუდმივად ესაჭიროებათ ადრენალინი, მუდმივად ესაჭიროებათ გარემოდან მძაფრი შეგრძნებები. ესენი არ არიან ადამიანები, რომლებიც რაღაცა მშვიდად დასხდებიან, ან აი რაღაცა რუტინა მათთვის არის ძალიან ძიმედ გადასატანი.
აი ერთფეროვნება, მსგავსი, აი ვთქვათ რაღაც რუტინული სამუშაო, ან ვთქვათ რაღაც წესი ცხოვრების რაღაც პერიოდი. ეს არის მათთვის უმძიმესად, ძალიან ძიმედ გადააქვთ. ყოველთვის სჭირდებათ გამღიზიანებელი გარემოდან. ყოველთვის სჭირდებათ რაღაც ისეთი აი ბიძგი გარემოდან, ან გარშემომყოფებიდან, რომელიც აი ამ ერთფეროვნებიდან, აი რაღაცნაირად აქედან ამოიყვანს. და ხშირად აი ზუსტად ამიტომ ამ მოთხოვნილების და ამ ესე ვთქვათ ფსიქოლოგიური წყობის გამო ეს ადამიანები ხშირად ხდებიან ესე ვთქვათ დანაშაულებრივი დაჯგუფებების, იგივე სხვადასხვა ნივთიერების მოხმარებას იწყებენ. იწყებენ ასევე ვთქვათ იქ აზარტული თამაშების მიმართ ძალიან ესეთი დამოკიდებულება უჩნდებათ. აი აკეთებენ და ცდილობენ გააკეთონ ყველაფერი ისე და იმგვარად, რომ აი განსხვა ადრენალინი ჰქონდეთ ჭარბად. აი ესეც ერთგვარი ესე ვთქვათ მახასიათებელია ასეთი ადამიანები, ასეთი ადამიანის манипуляция, амазе, ну, нацилобре, висаобре, მაგრამ ისინი მუდმივად ცდილობენ, მაგრამ მნიშვნელოვანია ის გამოვყოთ ცალკეთვისებად, რომ ისინი მუდმივად ცდილობენ ადამიანებით манипуляებას. მუდმივად ცდილობენ манипуляებას, მუდმივად ცდილობენ ყველა ატარონ თავიანთ ჭკუაზე, იმიტომ რომ დარწმუნებულები არიან, რომ არიან განსაკუთრებულები, დარწმუნებულები არიან, რომ მხოლოდ მათ აქვთ, მხოლოდ ისინი ფლობენ სწორ პასუხებს სხვადასხვა ვთქვათ საკითხთან დაკავშირებით, მხოლოდ ისინი არიან მართლები, ესე ვთქვათ. გამომდინარე აქედან ყოველთვის მოითხოვენ ვთქვათ მორჩილებას გარემოდან, თუმცა ეს სალდებულო არ არის, აი მინდა ხაზი გავუსვა. სალდებულო არ არის ამას ფსიქოპატია აკეთებს ძალიან ხისტად და ძალიან აი ესე ვთქვათ. ეს შეიძლება მან გააკეთოს ძალიან მოხერხებულად, აი манипуляция ზუსტად ამას გულისხმობს, ძალიან მოხერხებულად ვთქვათ იქ აჩვენოს ის გრძნობა, რაც რეალურად არ აქვს და არ შეიძლება ფსიქოპატს ჰქონდეს, და აი ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ვთქვათ აი ეს ყველაფერი ანუ მიიღოს ის, რაც მას უნდა ამ ურთიერთობიდან. ურთიერთობაში მყოფი ადამიანი მისთვის საინტერესოა მხოლოდ იქამდე, სანამ ვთქვათ ეს ადამიანი მისთვის მნიშვნელოვან რესურს შეიცავს. მას შეუძლია 10-20 წლიანი ურთიერთობები იმდენად იოლად ასე ვთქვათ მოისროლოს სანაგვე ყუთში, რომ ადამიანი შოკირებული რჩება, რომ როგორ ამდენი წლის ურთიერთობის შემდეგ, ნუ თუ მე მისთვის არაფერს არ წარმოვადგენდი. სამწუხაროდ მართალი ბრძანდებით, თუ ვინმეს მსგავსი გამოცდილება გაქვთ, ეს ადამიანები ყოველგვარი ესე ვთქვათ და დანაშაულის გრძნობის გარეშე, ყოველგვარი ემოციური მიჯაჭვულობის გარეშე თავისუფლდებიან ამ ურთიერთობიდან და მათთვის რეალურად ადამიანური ურთიერთობა ფასეულობას, რაიმე განსაკუთრებულ ფასეულობას არ წარმოადგენს. ახლა ჩვენ გავდივართ სარეკლამო ჭრაზე და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით და გავაგრძელებთ საუბარს ფსიქოპატებზე. არ გატარდოთ. ფარს ფსიქოპატიაზე, ადამიანებზე, რომლებსაც უნდა უფრთხილდეთ აუცილებლად. ესე ვთქვათ, ასე ჩამოვაყალიბებდი მოკლედ გასაგებად უფრო და მოდით გავაგრძელოთ იმ თვისებების ჩამონათვალი, რომელიც ამ ადამიანებს ახასიათებს და როგორ უნდა გამოვიცნოთ ურთიერთობაში, როდესაც საქმე გვაქვს ფსიქოპატთან საკმაოდ ესე ვთქვათ საკმაოდ დახვეწილ ადამიანთან, რომელსაც შეუძლია აი ამ თვისებების შენიღბვა იმისთვის, რომ თავიანთი მსხვერპლი, ესე ვთქვათ, ჩაიგდონ ხელში და როგორ უნდა დავაღწიოთ თავი ამ ურთიერთობას. გავაგრძელოთ, ანუ ის თვისებები, რაც ჩამოვთვალეთ, ну, რა თქმა უნდა, არის ის თვისებები, რომლებიც ამ ადამიანებს ახასიათებთ, რომლებიც ძალიან, ესე ვთქვათ, ურთიერთობაში თანდათანობით იხსნება, ასეთ ადამიანთან ურთიერთობაში თანდათანობით ხედავთ ყველა იმ თვისებას, რაზეც უკვე ვისაუბრე, მაგრამ კიდევ არის მთელი რიგი თვისებები, რომელზეც მინდა ყურადღება გავამახვილო და ერთ-ერთი თვისება ეს არის მათი დამოკიდებულება, საკმაოდ უცნაური დამოკიდებულება მომავლის მიმართ. მათი დამოკიდებულება, აი სამომავლო გეგმა,
გადმოცემების მიმართ, სამომავლო ზოგადად მომავლის მიმართ არის საკმაოდ თავისებური. Და რაც გამოიხატება იმაში, რომ მათ რეალურ არ აქვთ ფაქტიურად, ესე ვთქვათ, რეალური ცხოვრებისეული გეგმები, რეალური გეგმა სამომავლო ამ ადამიანებს არ გააჩნიათ. აი თუ შეეკითხებით მაგალითად ვთქვათ და ამ თემაზე გაესაუბრებით, ნახავთ რომ მათ აქვთ საკმაოდ აი ესეთი არარეალური გეგმები, ანუ საოცრად განსვლა რეალობის, ანუ მათ რეალობაში ძალიან დიდი განსვლა რეალობასა და აი ამ მიზანს შორის. მაგალითად შეიძლება გეგმავდნენ რაღაცა პრემიერ-მინისტრობას ან პრეზიდენტობას, ან აი მსგავსი გეგმები, რომელიც აბსოლუტურად არ უსაფუძვლოა, აბსოლუტურად მოკლებულია ყოველგვარ რეალურ საფუძველს. აი ეს ადამიანები ასე გეგმავენ მომავალს. რაც შეეხება ძალიან ხშირად, როდესაც კითხულობენ ლიტერატურას ფსიქოპატების შესახებ, ან უსმენენ გადაცემებს, არის მთელი რიგი, ანუ ძალიან ხშირად ადამიანს უჩნდება ესეთი შეკითხვა, ნუ რაღაც თვისება შეიძლება მიამსგავსოთ რომელიმე თქვენი ახლობლის ან პირადად თქვენ თვისებას და ჩნდება კითხვა, რომ ვაიმე, ხო არა ვარ მე ფსიქოპატი. ამ შემთხვევაში იმ ადამიანებს მიმართა, ვისაც გაუჩნდა მსგავსი შეკითხვა, დამშვიდდით ფსიქოპატი, ნამდვილად არ ბრძანდებით, იმიტომ რომ საკმარისი ადამიანმა აი ზუსტად ასე ვთქვათ, აი ეს კითხვა დაუსვა საკუთარ თავს, რომ პასუხი ფაქტიურად აი ეს კითხვა არის უკვე პასუხი. ადამიანი, რომელიც რეალურად ფსიქოპატია, ის მსგავს შეკითხვა საკუთარ თავს არ უსვავს. მას მიაჩნია, რომ მასთან ყველაფერი რიგზეა. და თუ თქვენ გაგიჩნდათ ეს შეკითხვა, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ფსიქოპატი არ ხართ, ნამდვილად შემიძლია ამაში დაკარწმუნოთ. და ნუ ადამიანები, რომლებიც გამოირჩევიან ესე ვთქვათ არარეალური მომავლის გეგმების არარეალურობით. Ну, იქ ვთქვათ, იმ შემთხვევაში, როდესაც არ აქვთ მინიმალური, ვთქვათ, შემოსავალი შეიძლება რომელიც ჭირდებათ, ამ დროს ოცნებობენ იმაზე, რომ აი რაღაც ისეთ საქმეს გააკეთებენ, რომ მოცებ გახდებიან მილიონერები, ნიშობიან 10 მილიონს, 20 მილიონს. აი მსგავსი არარეალური დამოკიდებულება, აი მსგავსი არარეალური ხედვა მომავლის მიმართ, ეს არის ერთ-ერთი საფირმო ნიშანი ასევე ფსიქოპატების. იმპულსურობა, ეს არის თვისება, რომელიც ძალიან დამახასიათებელია ფსიქოპატისთვის, ამ ყველაფერთან ერთად. ოღონდ მე მინდა ხაზი გაუსვა აქ ერთ რაღაცას, აი ვთქვათ, რომელიმე ცალკეული თვისება, აი მაგალითად იმპულსურობა, როდესაც ადამიანს უჭირს საკუთარი იმპულსის შეკავება, საკუთარი იმპულსის კონტროლი და ვთქვათ, ასეთ ადამიანებს ვუწოდებთ იმპულსურ ადამიანებს. იმპულსური ადამიანი, ეს არ ნიშნავს, რომ ადამიანი არის ფსიქოპატი. მას უნდა ჰქონდეს ყველა ამ ნიშნის, ესე ვთქვათ, გაერთიანება, ანუ ძალიან ბევრ ამ ნიშნებიდან ძალიან ან უმრავლესობას უნდა აკმაყოფილებდეს, რომ ის იყო ჩავთვალოთ ფსიქოპატად. და არა ის, რომ თუ ვთქვათ ადამიანი იმპულსურია, ის აუცილებლად ფსიქოპატია. ასეთი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, ცალსახად არასწორია. იმპულსურობა ამ ყველაფერთან ერთად, ნუ რა თქმა უნდა, შემადგენელია, ერთ-ერთი შემადგენელი თვისება ფსიქოპატის და გამოიხატება რაში, რომ ასეთ ადამიანს უჭირს საკუთარი იმპულსების კონტროლი. მას რთულად გამოსდის რაღაცის დაგეგმა, რაღაცის ვთქვათ, იგივე აი დაგეგმა, თანმიმდევრული ქმედებები, ვთქვათ, ისეთი ქმედებები, რომელიც მისგან ძალისხმევას, ნებისყოფას მოითხოვს, ასეთი რამ ფსიქოპატს არ შეუძლია. როგორც წესი, ისინი არ მუშაობენ. ან თუ მაგალითად მუშაობენ, ყოველთვის ირჩევენ ისეთ სამსახურს, ან ეძებენ ისეთ სამსახურს. აი შესაძლოა ძალიან ბევრია ფსიქოპატებში, აი დაიწყებენ მუშაობას, ერთოში გამოუშვებს სამსაქმებელი, კიდე დაიწყებს, კიდე გამოუშვებს. ანუ შეიძლება ეს ხდებოდეს ქრონიკულად და მე ერთხელაც ამბობენ, რომ აი ვერ იპოვა შესაფერისი სამსახური და ამიტომაც არ მუშაობენ. ანუ ფსიქოპატებში ძალიან ხშირად ხდება ასეთი რამ, რომ ისინი ეძებენ ისეთ სამსახურს, რომელიც ვთქვათ, ენერგიის მხოლოდ 5%, ანუ სადაც არიან ტყუილად, მოკლედ მარტივად რო გითხრათ, სადაც ენერგიის მხოლოდ 5-10% შეიძლება რაღაცას აკეთებდნენ, დანარჩენი 90% ის დროის 90% ისინი უნდა იყვნენ ტყუილად და ამაში სხვათაშორის მოითხოვენ ძალიან ესეთ არაადეკვატ ტურ, აი აქაც გამოირჩევიან არაადეკვატურობით, ანაზღაურება სჭირდებათ არაადეკვატურად ესეთი, იმიტომ რომ ანუ
რეკლამამდე ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ეს ადამიანი მათ აქვს ძალიან აწეული საკუთარი მნიშვნელობის შეგრძნება და თვლიან, რომ ისინი რა თქმა უნდა იმსახურებენ და ეს არის აბსოლუტურად დამსახურებული, რასაც ისინი მოითხოვენ და რაც აბსოლუტურად არ არის თანხმობაში იმ გარემოსთან, რომელშიც მათ უწევთ ცხოვრება. Ну და ეს არის ერთგვარი პასიური ცხოვრების სტილი, როდესაც ისინი გადადიან უსაქმურობაში, როდესაც და თუ ეს ადამიანები არიან ქორწინებაში, ამ შემთხვევაში მეუღლეებს უწევთ ვთქვათ ძირითადად ფინანსური პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღება და ეს ადამიანები ფაქტიურად უმეტეს შემთხვევაში არიან უსაქმურები ან სიმბოლურად დასაქმებულები. აი ზუსტად იმას გულისხმობ, რაზეც ვისაუბრეთ უკვე, ანუ ისეთი სამსახური, რომელიც ფაქტიურად ვერ ჩაითვლება სამსახურად. ზუსტად აი ასე შეუძლიათ მათ აი გარემოსთან ადაპტირება. ასე გარდა ამისა, ისინი და ამ ყოლა ფერთან ერთად მათ აქვთ ყოველთვის იმის განცდა, რომ არიან ძალიან მნიშვნელოვნები, წარმოადგენენ ძალიან განსხვავებულები არიან, რა თქმა უნდა, კარგი თვალსაზრისით სხვა ადამიანებიდან და რომ არ ყოფილიყო, აი ვთქვათ, რაღაც შეიძლება მათ აი ლინგვისტიკაში წავაწყდეთ ასეთ საუბრის მანერას, რომ არა ეს მე ვიქნებოდი აი ამ პოსტზე, რომ არ მომხდარიყო ის, მაშინ აი ეს ასე იქნებოდა ჩემ ცხოვრებაში და აი ხშირად მათ ლინგვისტურ თავისებურებებში აი შეგვიძლია მსგავსი ფრაზების ესე ვთქვათ ამოცნობა და მოსმენა უფრო სწორად. რაც შეეხება მათ აფექტურ ემოციურ აფექტურ სფეროს, ისინი არიან ძალიან აფექტური ადამიანები, მათ შეუძლიათ მოაწყონ მთელი რიგი ესე ვთქვათ აფექტურ ადრენალინური ესეთი აფეთქებები, ძალიან ძაბავენ ემოციურად იმ ადამიანებს, რომლებსაც მათთან უწევთ ურთიერთობა. ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ თანაგრძნობა, ემპათიის უნარი, ანუ ემპათია იგივე თანაგრძნობა, არ შეუძლიათ. Да ам ყველაფერს მინდა გითხრათ, რომ ამ ყველაფერს აქვს ფსიქოფიზიოლოგიური ესე ვთქვათ ბაზა. ეს არ არის ისე, რომ ადამიანმა აირჩია უბრალოდ ასეთი ცხოვრება. ეს ხდება იმიტომ, რომ ამ ყველაფერს ამ ადამიანის ფსიქიკაში აქვს ფსიქოემოციური ბაზა. და რა არის ეს ფსიქოემოციური ბაზა? ისა ფსიქოფიზიოლოგიური ბაზა უკაცრავად. და რა არის ეს ბაზა? ეს არის თავის აი ემპათიის უნარს მაგალითად უზრუნველყოფს ის, რომ ჩვენ გვაქვს შუბლის წილში სარკისებრი ნეირონები ერთგვარი, რომლებიც ვთქვათ განაპირობებენ აი ამ ზუსტად ემპათიის უნარს. მათ აქვთ ნაკლებობა ამ სარკისებრი ნეირონების. გარდა ამისა, სიმცირე, რუხი ნივთიერები, ну მოკლედ აქვთ ძალიან ბევრი ფიზიოლოგიური აი განსხვავებული წყობა და ის ადამიანები იბადებიან ფსიქოპატებად, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ აღზრდის სტილიც აყალიბებს ფსიქოპატებს. ესე ვთქვა და ძალიან ხშირ შემთხვევაში ხელშემწყობია ვთქვა აი ასეთი პიროვნული ესე ვთქვა აი ამ ხელშემწყობია ასეთი დარღვევის პიროვნული აშლობის თვალსაზრისით. გარდა ამისა, რაც ახასიათებს ამ პიროვნებებს, ეს არის განურჩეველი სექსუალური კავშირები. ანუ ისინი ძალიან მარტივად ამყარებენ აი ესეთ ურთიერთობებს ადამიანთან და ყოველთვის ეს ხდება და ანუ მათ სექსუალურ პარტნიორს ყოველთვის აქ იმის შეგრძნება, რომ აი ვთქვათ ზუსტად იპოვა, აი ეს არის ის, ვინც უყვარს, ოღონდ ასეთი შეიძლება იყოს რამდენიმე. და არც ერთ მათგანთან ამ ადამიანს არ აქვს ემოციური სიახლოვე, ემოციური მიჯაჭულობა. შეუძლია ერთ დღეს დაამთავროს ეს ურთიერთობა და შემდეგ ისევ გადავიდეს სხვა ურთიერთობებში. ანუ მისთვის ადამიან პიროვნული თავი ესე ვთქვათ პიროვნული მისთვის არ არის აი ეს ვთქვათ მიჯაჭულობა პიროვნული, რაღაც ღრმა ემოციები ამ ადამიანისთვის არის ძალიან უცხო. და ფაქტიურად ესენი არიან ვთქვათ თუ ვიტყვით ყოფით ენაზე უგულო ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლიათ იგივე აი ეს ადამიანური გრძნობებით ადამიანთან ურთიერთობა. ისინი ურთიერთობენ, რა თქმა უნდა, შედიან ურთიერთობაში, შეიძლება კიდეც ვთქვათ ერთი შეხედვით ზედაპირულად ააწყონ ეს ურთიერთობა, ოღონდ ამ ურთიერთობისთვის მას ამ ურთიერთობაში ისინი რეალურად არ არიან დაინტერესებული ამ პიროვნებით, რომელთანაც აქვთ ურთიერთობა. უბრალოდ ამ ადამიანებს რაღაც დროის მონაკვეთში ისინი ალბათ ფლობენ რა
რაღაც რესურს, რაღაც ისეც, რაც მათ სჭირდებათ. და როდესაც ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, დასრულდება და ამოწურავს ეს ადამიანი ურთიერთობის, ესე ვთქვათ, აი ამ ურთიერთობაში ამოწურავს საკუთარ თავს, ისინი ყოველგვარი დანაშაულის გრძნობის გარეშე, ყოველგვარი სინანულის გარეშე, რაღაცა მიჯაჭულობის და აი რაღაცა ადამიანური ფაქტორების გარეშე იცილებენ ამ ადამიანებს და გადადიან, ვთქვათ, ну, შეიძლება დაიწყონ სხვა ურთიერთობა, ან სულაც აბსოლუტურად კომფორტულად გრძნობენ თავს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამიანები გრძნობების გარეშე, რომლებსაც შეუძლიათ ძალიან კარგად შენიღბონ საკუთარი ქცევა და მათ შორის იყვნენ ჩვეულებრივ ყოფით პირობებში, ჩვეულებრივ ჩვენს გვერდით არიან ასეთი ადამიანები, უბრალოდ ძალიან ჭირს მათი ამოცნობა ზუსტად აი ამ ერთი შეხედვით ზედაპირული პიროვნული ხიბლის გამო, მაგრამ თუ ამ ყველაფერს, რასაც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ, აი ამ ყველაფერს კარგად, ესე ვთქვათ, გადაავლებთ თავსა, ჩაუხმავდებით, მე დარწმუნებული ვარ, რომ არ გაგიჭირდებათ, ვთქვათ, ასეთი ადამიანის გამოცნობა. რაც შეეხება, ვთქვათ, კიდე ინტუიციებზე, რაც შეეხება, ესე ვთქვათ, ფსიქოპატებს, მათ აუცილებლად ბავშვობაში აუცილებლად, აი მათ მშობლებს თუ ვთქვათ გამოვკითხავთ და იმ ადამიანებს, რომლებსაც ბავშვობაში ჰქონდათ მათთან შეხება, აუცილებლად იქნება ამ ადამიანების, ესე ვთქვათ, წარსულში, ისტორიაში ერთგვარი, ვთქვათ, პრობლემები ბავშვობის ასაკში, ბავშვობის ასაკიდან მომდინარე პრობლემები. რაც გამოიხატება იგივე, ვთქვათ, აი ძალიან ხშირად და ძალიან ბევრი ავტორი აღნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები ბავშვობაში მათ შეუძლიათ ჩაიდინონ, აი მაგალითად ქურდობა, მსგავსი რაღაც ესეთი ასოციალური ქმედება და აბსოლუტურად ამის გამო არ განიცდიან არანაირ დანაშაულის შექმნას, შეუძლიათ ძალიან მშვიდად, გაწონასწორებულად დაიცონ საკუთარი თავი, თქვან პროფესიონალურად, ისე ვთქვათ, ძალიან კარგად მომზადებული ტყუილი, შესაძლოა სიცრუის დეტექტორსაც გაუჭირდეს მათი ამოცნობა აი სიცრუეზე, იმიტომ რომ ისინი ძალიან დახვეწილად იტყუებიან და შინაგანად, ესე ვთქვათ, შინაგანად არიან განწყობილი ზუსტად ისე, რომ ისინი არაფერში დამნაშავე არ არიან. და თუმცა თუ ვთქვათ, მაინც მოხდება ასეთი ადამიანის გამოჭერა ტყუილში, რა თქმა უნდა, ის ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თავი დაიხსნას მსგავსი სიტუაციიდან, მიმართავს მანიპულაციას, შეიძლება ცრემლებიც იყოს, შეიძლება ბოდიშიც იყოს, ოღონდ ეს ყველაფერი არის გრძნობების გარეშე. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი აქ. ასეთ ადამიანებს ასევე უჭირთ პასუხისმგებლობის აღება საკუთარ თავზე. ისინი გაურბიან ნებისმიერი ტიპის პასუხისმგებლობას და ყოველთვის არიან ორიენტირებული სხვების დანაშაულებაზე, ადანაშაულებენ სხვებს აი ამ მსგავს ქმედებებში, ოღონდ არა საკუთარ თავს. საკუთარ თავს ისინი ყოველთვის, ესე ვთქვათ, ზოგავენ, იმდობენ საკუთარ თავს და ყოველთვის ეძებენ დანაშაულს სხვაში. რაც შეეხება მოზარდობის პერიოდში, არის ძალიან ხშირად პრობლემები ასეთ ბავშვებთან, ასე ვთქვათ, გამომწვევი ქმედებები, ესეთი ქცევა, აი ამ ტიპის ქცევა, გამომწვევი ქცევა, ეს ყველაფერი ახასიათებს, ანუ ეს არის შემადგენელი ნაწილი ფსიქოპატებისა, რომლებიც ანუ ბავშვობიდან, ესე ვთქვათ, როგორ ყალიბდება ადამიანი ფსიქოპატად. და რაც შეეხება აი ამ თვისებებთან ერთად ის ადამიანები, რომლებსაც მათთან უწევთ ურთიერთობა, ეს ადამიანები იმყოფებიან ძალიან რთულ მდგომარეობაში. ფაქტიურად მე მახსენდება ერთ-ერთი ჰედი, არის ერთ-ერთი მკვლევარი, რომელიც ფაქტიურად ფსიქოპატიაზე, მას აქვს ძალიან ბევრი კვლევა დადებული და არ მინდა შემეშალოს, ვფიქრობ, მგონია რომ ეს არის ჰერის, ესე ვთქვათ, ექსპერიმენტიდან აღებული, როდესაც ის აღნიშნავს, რომ ადამიანი, რომელიც მასთან მიიყვანეს, რომელმაც მიმართა, ესე ვთქვათ, ქალბატონმა, იყო სრულ ისტერიულ მდგომარეობაში, ფსიქოლოგიურ, ესე ვთქვათ, გამოფიტული იყო მისი ნერვული სისტემა, ჰქონდა საშინელი რეაქციები, ვთქვათ, ძალიან გაღიზიანებული, ძალიან აფექტური და პირველი შეხედვით, როგორც
სპეციალისტი აღნიშნავდა პირველ ერთი შეხედვით ჩანდა რომ აი ეს ქალბატონი იყო ზუსტად აი ეს ფსიქოპატიური შტრიხების მატარებელი მას ახლდა მეუღლე რომელიც საერთოდ აი აბსოლუტურად გაწონასწორებული მშვიდი ნუ იქ ამშვიდებდა მე მგონი მეუღლეს რომ რაღაც მსგავსი იყო და მხოლოდ კლებებმა დაასტურა ის რომ ეს ქალბატონი მხოლოდ გამოფიტული იყო ემოციურად რეალურად დიაგნოსტირება ფსიქოპატიის მოხდა მეუღლესთან რომელმაც ამ მდგომარეობამდე მიიყვანა თავისი ცოლი და ის ზუსტად აქ არის ზუსტად აი ეს მინდა აღნიშნო რომ ხშირად ასეთი ადამიანები აი გარე ადამიანებისგან აი სხვა თვალისთვის შეუმჩნეველი და აი შენიღბულია მათი აი ასეთი აგრესიულობა ისინი ამას აკეთებენ ძალიან სხვანაირად და სხვებისთვის ხშირად არ არიან შესამჩნევნი აი ეს მე კიდე ერთხელ ვამბობ ესენი არიან ის ყოფითი ფსიქოპატები რომლებიც ესე ვთქვათ, რომლებიც ჩვენ გვერდით ცხოვრობენ და არა ისინი, რომლებიც ვთქვათ, იქ ძიმე, საკმაოდ ძიმე დანაშაულებში არიან ეჭმიტანილები. რაც შეეხება ოჯახურ, აი ვთქვათ, სასიყვარულო დამოკიდებულებებს, რა თქმა უნდა, სასიყვარულო ურთიერთობებში ეს ადამიანები თავიდან ჩანს, რომ ეს არის აბსოლუტურად იდეალური ურთიერთობა, აბსოლუტურად იდეალური დამოკიდებულება წყვილს შორის. ისინი ძალიან ბევრს აკეთებენ იმისთვის, რომ ვთქვათ, სასურველი ადამიანი ყავდეთ გვერდით. ესენი ნახეთ ძალიან ბევრ ლიტერატურაში, ფსიქოლოგიურ ლიტერატურაში ვთქვათ, მინიშნებული არის და აღნიშნული არის, რომ ფსიქოპატები ესენი არიან მონადირეები, მტაცებლები უფრო სწორად, რომლებსაც ესაჭიროებათ მსხვერპლი. ისინი არიან მტაცებლები ადამიანებს შორის და ამ შემთხვევაში მტაცებელი აქ არ არის პირდაპირი გაგებით, ვთქვათ, ამაზე საუბარი. აქ არის ზუსტად იმაზე ლაპარაკი, რომ მათ აუცილებლად სჭირდება ბათ მსხვერპლი. ისინი აუცილებლად ირჩევენ ადამიანებს, რომლებსაც ფაქტიურად თუ მათ ეს გამოუვიდათ, მთელი ცხოვრების განმავლობაში ეს ადამიანები ფაქტიურად რჩებიან მათი გავლენის, მათი მანიპულაციის, მათი ძალიან ესეთი ხისტი ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ. და მე ამ შემთხვევაში უკვე მინდა მოვუწოდო იმ ადამიანებს, რომლებმაც ამოიცანით თქვენი პარტნიორი, ვთქვათ, პირველ რიგში რეალურად უნდა, ესე ვთქვათ, შეხედოთ იმ სიტუაციას, რაც არის, იმ სიტუაციას, რაც რეალურად გაქვთ და რაც ასეთი ადამიანები ხშირად დამავიწყდა მე თქვა, ასეთი ადამიანები ხშირად არიან ალკოჰოლის მომხმარებლები, ქრონიკული მომხმარებლები, არიან ნარკოტიკული ნივთიერებებით ძალიან გატაცებული და შეიძლება იყვნენ ნარკო მომხმარებლები, რომელიც ნუ და ეს კიდევ უფრო ამძიმებს და კიდევ უფრო ართულებს იმ საერთო სურათს, რაცაც ფსიქოპატის გვერდით ცხოვრება იწვევს. რა შეეხება იმ ადამიანებს, მე მინდა მივმართო ადამიანებს, რომლებსაც უწევთ ერთგვარად ასეთ, ნუ ფსიქოპატებთან ურთიერთობა, ფსიქოპატებთან ცხოვრება და აქვთ უკეთესი მომავლის მოლოდინი. ნუ რა შეიძლება ამ შემთხვევაში ვთქვა, ეს ადამიანები ფაქტიურად არ იცვლებიან სამწუხაროდ. ეს ადამიანები არ იცვლებიან, ისინი რჩებიან ისეთები, როგორებიც არიან. შესაძლოა იყოს, აი ვთქვათ, ბევრ თქვენგანს შეიძლება გქონდათ ვთქვათ მსგავსი, ან შეხება ასეთ ადამიანთან და მე არის ძალიან დიდი, ვთქვათ, იქ ბოდიშის მოხდის, შეიძლება ასეთი ადამიანი ესეც არ მithქვას, ფიზიკურადაც შეეხოს თავის მეუღლეს, შვილებს, აი ძალიან განსაკუთრებული და უცნაური ურთიერთობა აქვთ მეუღლეებთან, შვილებთან, ისინი მათთვის აი ვთქვათ, აი რაღაც ნივთის სიყვარული და ადამიანის ვთქვათ, ეგრეთ წოდებული სიყვარული ბჭყალებში არ განსხვავდება მათთვის დიდად ემოციურ დონეზე, არაფრით არ განსხვავდება. ანუ
მათ არ აქვთ პასუხისმგებლობა, არ აქვთ ეს ემოციური ჩართულობა და ამიტომაც ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ თუ ადამიანი ვერ აკმაყოფილებს მათ სტანდარტებს, ძალიან ისეთ აწეულ სტანდარტებს, ისინი თვლიან, რომ აი მე ვერ მიგებს ეს ადამიანი, აი ნუ მიწევს და ეს იმიტომ მოხდა, ნუ იგივე ფიზიკური ძალადობა, ანუ თქვა რაღაც მსგავსი, იმიტომ მოხდა, რომ მან ანუ სულ სხვა დამნაშავე მათ აგრესიულ აფეთქებებში, ესე ვთქვათ. და ასეთ შემთხვევაში, ნუ ხშირად არის და ჩემს პრაქტიკაშიც ყოფილა შემთხვევები, როდესაც აი ეს მეუღლე, ნუ გარბის იქ მიყავს თავისი შვილი, ანუ მიდის ამ ურთიერთობიდან, მაგრამ ამის შემდეგ იწყება ეგრეთ წოდებული მონანიების პერიოდი, ეგრეთ წოდებული ესე ვთქვათ ისეთი სიტუაცია, შეიძლება ეს არც დაიწყოს და არც იყოს. და უბრალოდ ეს ურთიერთობა დაასრულოს. თუ ნახეთ, აქ არის ერთი დეტალი. თუ ფსიქოპატმა ჩათვალა, რომ ამ ადამიანთან ამოწურა ყველაფერი, ანუ ეს ადამიანი ხო მისთვის არანაირად რესურსული არ არის, არანაირად უკვე ამოწურულია მასთან ურთიერთობა, შეიძლება ამ ურთიერთობას არ დაეტევნოს. და აი როგორც აი რაღაცა ნივთი, აი ასე მოძველებული ნივთი, აი ესე მოისროლოს ეს ურთიერთობა. რა რამდენ წლიანიც ან რამდენ ათეულ წელსაც არ უნდა ითვლიდეს ეს ურთიერთობა. მას შეუძლია აქედან გათავისუფლდეს ძალიან თავისუფლად, ძალიან უპრობლემოდ. მაგრამ თუ არის შემთხვევები, როდესაც ფსიქოპატს ეს არ აწყობს და საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე, საკუთარი შეხედულებიდან გამომდინარე, იმის გამო, რომ ის თვლის, რომ იმ ადამიანში ჯერ კიდევ არის ის რესურსი, რაც მას სჭირდება, ამისთვის მას სჭირდება ერთგვარი, ვთქვათ, გრძნობების გამოხატვა, იგივე ამ ადამიანის მიმართ სჭირდება ერთგვარი, ესე ვთქვათ, თეატრალიზებული წარმოდგენის, ესე ვთქვათ, გათამაშება რაღაც როლის, რომ რამდენად ცუდად არის მის გარეშე, რამდენად ვთქვათ, და ძალიან ხშირად ქალბატონები ამ, ესე ვთქვათ, დადგმულ სცენები ახდენენ გავლენას და ბრუნდებიან ამ ურთიერთობაში იმ იმედით, რომ აი მიხვდა, დაინახა, გაიაზრა ეს ყველაფერი და აი შეიცვლება, ნამდვილად შეიცვლება და უკვე დღეიდან ყველაფერი იქნება კარგად. მაგრამ აი ეს დღეიდან ყველაფერი იქნება კარგად, გრძელდება მთელი ცხოვრება. ხშირად ხანდახან არის, რომ ადამიანი ამას ხვდება მეორე, მესამე ჯერზე, მეხუთე ჯერზე, ზოგი მუდმივად რჩება ეს, აი ამ, ესე ვთქვათ, მოდელში თავიდან ბოლომდე, ესე ვთქვათ, ამ ხაფანგს ვერ აღწევს თავს, სხვას ვერაფერს დავარქმევთ ფსიქოპატთან ურთიერთობას და მუდმივად რჩება აი ამ მდგომარეობაში. და არის, ვთქვათ, ადამიანების, ქალბატონების ნაწილი, რომელიც ამას ხვდება უკვე პირადი გამოცდილებით, ერთხელ ორჯერ პატიების შემდეგ ეს ყველაფერი მეორდება, იგივე აბსოლუტურად არაფერი არ იცვლება, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც არ შეუძლია, აი რეალურად ისინი ვერაფერს ვერ ხედავენ, არანაირ დანაშაულს არ გრძნობენ, ისინი უბრალოდ იმისთვის, რომ ის მდგომარეობა შეინარჩუნონ, რა მდგომარეობაც მათ უნდათ რომ შეინარჩუნონ, თუ გადაწყვეტენ რომ შეინარჩუნონ, უბრალოდ თამაშობენ აი ამ, ესე ვთქვათ, გრძნობების გამოხატვის თამაშს იწყებენ. რეალურად კიდევ აი რამდენჯერმე ეს უკვე ვთქვი, მაგრამ კიდევ მინდა ვთქვა, რომ ესენი არიან ადამიანები გრძნობების გარეშე, რომლებსაც შეუძლიათ კარგად მანიპულირება, რომლებიც არასოდეს არ იღებენ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე, რომლებიც მუდმივად ადანაშაულებენ სხვებს და როგორც კენტ კილი ამბობს, და ანუ ფაქტიურად სათაურში აქვს ჩადებული თავისი ძალიან ცნობილი წიგნი, სათაურში აქვს ჩადებული ადამიანები სიბრალულის გარეშე, სინდისის გარეშე და სინანულის გარეშე. ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც აი მსგავსი შეგრძნებები, ესე ვთქვათ, არ უჩნდებათ და არ აქვს. რაშია გამოსავალი? ნუ გამოსავალი ამ შემთხვევაში, ხო, რა შეეხება ფსიქოპატებს, მათ სიმართლე გითხრათ, არ ჭირდებათ დიდი გამოსავალი, იმიტომ რომ მათთვის ურთიერთო, ნუ ისინი აი ეს გრძნობითი მომენტები მათ არ აქვთ, ადამიანების მიმართ არ აქვთ მიჯაჭულობა, არ აქვთ
ღრმა ემოციები, მათ ახლა დახმარება, ვთქვათ, იმ თვალსაზრისით, რომ ნუ რაღაც ეს მათ ნაკლებად ჭირდებათ. თუ ვინმე სჭირდება დახმარება ამ სიტუაციაში, ესენი არიან უბრალოდ ის ადამიანები, რომლებსაც მათთან ერთად უხდებათ ერთ ჭერქვეში ცხოვრება, მათთან ერთად უხდებათ წლებით და ათწლეულებით ცხოვრება და ნაწილი, რა თქმა უნდა, რაღაც დგება მომენტი, როდესაც გაიაზრებს იმას, რომ ეს ადამიანი არ შეიცვლება და ამ ურთიერთობიდან გადის. მე აი ზუსტად სხვა წინა გადაცემებში იყო, როდესაც ქართულებულ ურთიერთობებზე საუბრობდი, აი ეგ ზუსტად ვთქვი, რომ ურთიერთობა უნდა შეინარჩუნოთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც არის ამის, ვთქვათ, რესურსი. გარდა ფსიქოპატებისა, თუ არის ფსიქოპატი ურთიერთობის ერთ მხარეს დგას ფსიქოპატი და მეორე მხარეს ჯანმრთელი ადამიანი, რომელსაც აქვს აი ჩვეულებრივი ურთიერთობების სურვილი, ადამიანური სიღრმისეული თანაგრძნობაზე და ურთიერთგაგებაზე დამყარებული, ამას ვერასდროს მიიღებთ ფსიქოპატიდან. აი ეს არის ის გზავნილი, რაც მე დღეს მინდოდა თქვენთვის, თითოეული თქვენგანისთვის, ესე ვთქვათ, გადმომეცა. ამიტომ რა თქმა უნდა, დააკვირდით, შეგიძლიათ რამდენჯერმე მოусმინოთ ამ ყველაფერს და კარგად მოინიშნოთ აი ეს პუნქტები, რომელიც დაგეხმარებათ გამოიცნოთ ასეთი ადამიანი, მაგრამ თუ უკვე ხართ ასეთ ურთიერთობაში, რა შეიძლება სწრაფად შეეცადეთ, გათავისუფლდეთ ამ ურთიერთობიდან, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა, ეს არის გზა, რომელიც მიდის ჩიხში. მიუხედავად, ესე ვთქვათ, ერთგვარი მოჩვენებითი იდეალური ურთიერთობიდან, აი რაღაც მოჩვენებითი, რაღაც ესეთი თეატრალიზებული ესეთი მომენტები, აი ამას თუ არ ჩავთვლით, რეალურად ეს ადამიანები არ არიან ის პარტნიორები, რომლებიც აი სრულფასოვან ადამიანურ ურთიერთობას შესთავაზებენ თავიანთ პარტნიორს. ამიტომ ეს არის ურთიერთობა, ესენი არიან ადამიანები, რომელთან ურთიერთობაც შეუძლებელია, რომელთან ურთიერთობაც უნდა, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად დავასრულოთ და ასე ვთქვათ, არ გავხდეთ ასეთი ადამიანების მსხვერპლი. რაც შეეხება, იმიტომ რომ ეს ამას მიყავს ადამიანი ნერვულ გამოფიტვამდე და ძალიან სერიოზულ ფსიქოლოგიურ პრობლემებამდე, ის ადამიანები, რომლებიც მათთან არიან, ესე ვთქვათ, დაკავშირებული. და ბოლოს მინდა ვთქვა ისიც, რომ ეს ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ყოფით, ესე ვთქვათ, იმ ფსიქოპატებზე, რომლებიც არიან, ესე ვთქვათ, ჩვენს გვერდით, რომლებიც, ესე ვთქვათ, ციხეებში და მძიმე დანაშაულებში არ არიან ეჭმიტანილები, თუმცა არსებობენ ისეთი ადამიანები, მაგრამ აი ასეთ ადამიანებს შორისაც მათ აქვთ ძალიან დიდი მიდრეკილება, ესე ვთქვათ, კანონსაწინააღმდეგო ქმედებების მიმართ, ძალიან დიდი ტოლვა და არა მარტო ვთქვათ ერთი მიმართულებით, არამედ მრავალმხრივი მიმართულებით, ან მაგალითად არა მარტო ქურდობენ, ან არა მარტო ვთქვათ რაღაცა იქ ნარკოდანაშაულებში და დანაშაულებებში არიან ეჭმიტანილი, არამედ სხვადასხვა ურთი, სხვადასხვა ტიპის კანონსაწინააღმდეგო ქმედებები მათთვის პრობლემას არ წარმოადგენს. აი ესეც არის ერთ-ერთი შტრიხი ფსიქოპატიური პიროვნების. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, მე მინდა თითოეულ მათგანს მოგვიწოდოთ, ეს არის თავდაცვა. დაიცავით თქვენი თავი, უბრალოდ თავი აარიდეთ მსგავს ადამიანებთან ურთიერთობას. ნუ გექნებათ იმის იმედი, რომ აი ამ თვისებების მატარებელი ადამიანი ოდესმე გამოსწორდება, ოდესმე რაიმეს იგრძნობს. არა, ეს არის განპირობებული როგორც გენეტიკურად, ასევე განპირობებული არის ფიზიოლოგიურად და ფსიქოლოგიურად, და როდესაც ადამიანი უკვე ჩამოყალიბებული აი ასეთად და არა აქვს არანაირი კრიტიკულობა, არანაირი, ვთქვათ, სურვილი იმის, რომ ვთქვათ, ის გახდეს სხვაგვარი, და ეს არის სწორედ ფსიქოპატია, როდესაც ადამიანს აი ეს მოთხოვნილება, აი ეს, ვთქვათ, მას არ გააჩნია, ასეთი ურთიერთობიდან აუცილებლად უნდა დავაღწიოთ თავი. იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ პირველ რიგში ფსიქოლოგიური და ფიზიკური ჯანმრთელობა, შევინარჩუნოთ ჩვენ შვილებს, რომლებიც აი ასეთ გარემოში იზრდებიან, ფსიქოლოგიური და ფიზიკური ჯანმრთელობა, და
ვიცხოვროთ იმ ცხოვრებით, რომელსაც რომლის უფლებაც გვაქვს უბრალოდ. გავაკეთოთ არჩევანი ჩვენთვის და ჩვენი საყვარელი ადამიანების სასარგებლოდ. და რაც შეეხება ეს ვთქვათ ბავშვებს, რომლებიც აი ამ შემთხვევაში ხშირად არის, რა ხდება გენეტიკური თვალსაზრისით, მათ აქვთ რა თქმა უნდა ალბათობა იმის, რომ მსგავსი ხასიათობრივი აშლილობა ჰქონდეთ, მაგრამ აღზრდის შედეგად, აი ადრეული ბავშვობიდან ძალიან ძალიან დიდი შანსია, რომ თუნდაც ჩვენი შვილები დავიცვათ მსგავსი აშლილობებიდან, და ეს მოხდება მხოლოდ მაშინ, თუ ჩვენ ასეთ ურთიერთობებს და ასეთ ადამიანს ვთქვათ არ მიცემთ იმის საშუალებას, რომ დიდხანს და ძალიან მძიმე შედეგებით იმოქმედოს ჩვენს ფსიქიკაზე. დღეისთვის ეს იყო. მე მინდა გისურვოთ წარმატებები, მინდა გისურვოთ ჯანსაღი ურთიერთობა, ჯანსაღი დამოკიდებულებები თქვენ ცხოვრებაში და მოგწერეთ აუცილებლად, გამიზიარეთ თქვენი შეხედულებები, თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით და მისვით შეკითხვები მაქსიმალურად შევეცდები კი პასუხოთ. ნახვამდის.